მუსიკოსი ნათია ჭიჭინაძე, იგივე ქრიმს არის დღეს ვიკა კალანდიას რუბრიკის სტუმარი, უნიჭიერესი, უმაგრესი გოგო, ნამდვილი, თავისუფალი, წარმატებული და მოვისმინოთ მათი, ასე ვთქვათ, შეხვედრა და მათი ინტერვიუ. დღეს ჩემი სტუმარია ძალიან საინტერესო, უდაოდ ყველასგან გამორჩეული. ძალიან ნიჭიერი, წარმატებული მუსიკოსი, ნათია ჭიჭინაძე, იგივე ქრიმსი. ნათია, ძალიან მომწონხარ და მიხარია ჩემი სტუმარი როხა. მადლობა, ასევე ძალიან მიხარია მეც. ბავშვობიდან გინდოდა სცენაზე დგომა და სიმღერა? მე არ მახსოვს, მაგრამ ჩემებისგან ვიცი, რომ რაღაცებს ვიგონებდი, რაღაც ტრეკებს და წერდი და დედაჩემი რომ დამაყენებდა კუთხეში, ჯერ კუთხეში რომ დამაყენებდა, არ ვიცი რა. ალბათ ეხლა ცოტა ძალიან არასწორი არის კუთხეში რომ ბავშვი დააყენო. და მეუნებოდა რომ ღეროდიო, ესაო საშინელ რაღაც სიმღერებს მიძღვნიდიო და დედაჩემი საშინელი ქალი არის და რაღაცებს მღეროდიო და აი ვინა დავრეზე მომეკალიო. 14 წლამდე არ მახსოვს რომ რაღაც დამეწერა რა მუსიკალური. 14 წლის მახსოვს რომ პირველი ტრეკი დავწერე. საიდან მოვიდა ქრიმსი, როგორც ფსევდონიმი? Feels like a melting of the dirty snow stretching through the beats of my microphone. არასდროს არ მახსენდება რა მომენტში გადაწყდა ეგ რა. აი დედაჩემი ინახავს ძალიან ბევრ ჩემ ბლოკნოტს ბავშვობის და აი სადღაც მე7 კლასის რო ემთხვევა მე7 კლასის პერიოდის დროინდელ ბლოკნოტში მიწერია აი სადღაც ეს ქრიმსი რამდენჯერმე სხვადასხვა ემით და აი არ ვიცი რატო და როგორ და ვის გამო და რა დგას ამის უკან კონცეპტუალურ ამ ბავშვში, მაგრამ აი მახსოვს რომ დიდი ხნიდან იყო ეგ რა და არასდროს არ მქონია ის რომ აი რა დავირქვა თუ რაღაც ეგ ისეც ვიცოდი რომ მაგას დავირქვაოდი რა. ვიღაცები მეუბნებიან Wu-Tang Clan-ის Cash Rules Everything Around Me-ს გამო ხო არ გაქვს, მაგრამ არ მახსოვს. აი როგორ თქვა რომ მაგის გამო, მაგრამ რაღაც ხო რაღაცის გამო. ძალიან ცნობილი ბრიტანული ლეიბლი Able, საოცრად მაგარი ვიდეო რგოლები, გადასარე მუსიკაზე. როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება? როგორი არის სამუშაო პროცესი და ზოგადად შენ რამდენად თავისუფალი ხარ შემოქმედებით პროცესში? ну ესე მიიჩნევა რომ პირველი ქართველი არტისტი რომელიც გლობალურ ლეიბლზე კონტრაქტით არის. ძალიან ხშირად ყოფილა რომ ვიღაცები მწერენ რომ აი როგორ მოხდი რა გააკეთე და აი ვის მიწერე, იმიტომ რომ ну ეგ აპრობირებული ტექნიკა არის რომ არტისტები აგზავნიან იმეილებით სხვადასხვა ლეიბლებზე თავის რაღაც შემოქმედებას და რომელიღაცა თუ შეეხმიანება რაღაც გამოვა. ვიღაც გოგო მომწერა ინსტაგრამზე, აი არც ვიცოდი ვინ იყო. ძალიან დიდი ხანი არ გამიხსნია ეგ რიქვესტი, იმიტომ რომ რაღაც არ ვიცი, არ მიიწევი აღურათება და მე რომ არც ვიცოდი რა იყო Able Records, ანუ აი რაღაც ძალიან დიდი გლობალ ლეიბლები ვიცი, მაგრამ ეგ არ ვიცი. Ну ეგეთ გლობალ იყო, მაგრამ ну არ მქონდა გაგონილი და просто რო გუგლავდა რა ხდება ამასაც უპატიჟებენ თუ რაღაც. ენდარი იყო ამ ლეიბლის. მე ენდარები არიან ну ტიპები რომლებიც ეძებენ ეს არტისტებს და ლეიბლთან შეუძლია წარადგინონ და მე ლეიბლი გადაწყვეტს რანაირი კონტრაქტი გააფორმოს ამ არტისტთან და კაი კონტრაქტი შემომთავაზეს რა. თუმცა მე არასდროს არ მქონდა ლეიბლის. აი ლეიბლი რაღაც ისეთი რაღაც არის, აი ვიცი რომ კაი ლეიბლი არ არსებობს. მაგრამ ნუ ესენი ახლა მაქსიმალურად მინუსებიც აქვს და პლუსებიც რა. თუმცა ახლა ესე creative ambush-ში ძალიანაც არ მერევიან რა. რაღაცაში მერევიან, მაგრამ ისე არა რომ ეხა აი არა, ანდა რაღაც ეგეთ რაღაცას ვერ მეტყვიან. სხვა არტისტები რაცაც გადიან, იმათთან შედარებით ძალიან თავისუფალი ვარ რა. რაღაც მინუსები არის, მაგრამ მე არ მაწუხებს ეგ მინუსები. So what if bleeding parts of gangsters flown? Netflix-ის ძალიან ცნობილ და წარმატებულ სერიალში ლუციფერი შენი სიმღერა Sleep on Me გამოიყენეს. გვამიყევი ამაზე. იმეილით მომწერეს, რომ თუ შეიძლება დაგვაკავშირო შენს ლეიბლთან და დავაკავშირე ლეიბლთან და რაღაც ეგრე რა. მაგრამ მე მგონია, რომ მაგაში ძალიან დიდი წვლილი აქვს ლეიბლს. უფრო დაბალი შანსია იმის, რომ ინდიპენდენტ არტისტი სინკი ესე მოიხოდოს სადღაც. რაღაც არ ვიცი სერიალში ან სადღაც ვიდრე ლეიბლზე რა. ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ ლეიბლს უკვე ეგ ბიუროკრატია მზადა აქვს და მიწერენ და უგზავნის ტრეკს და მორჩა რა. აი დამოუკიდებელ არტისტს რა უგზავნი, უფრო რთული არის ეგ რა, რაღაც იურიდიული საკითხები და რაღაცეები და მე ეგ წერენ რომ მე მქონდა ეგეთი кейსი ძალიან ადრე, რომ რაღაცისთვის უნდა გამოეყენებინათ ჩემი ტრეკი და ნუ ლეიბლი არ მყავდა და იურისტი თუ ყავს და რაღაცას წერენ და ნუ აი არავის არ ყავს აქ იურისტი, ანუ შესაბამისად ამარტივებს პროცესს რა და დარწმუნებული ვარ რომ ლეიბლზე რომ ვარ მაგის გამოც განაპირობა მაქვს ფაქტმა რა. ნათია, შენ სასცენო იმიჯზეც უნდა გითხო, სცენაზე ვიდეო რგოლებში. ძალიან საინტერესო, განსხვავებული, ორიგინალური და გამორჩეული ხარ.
არსებობენ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ამაზე, თუ მხოლოდ ჩვენ თვითონ? რაღაცას რომ ვაკეთებ, ჩართული ვინც არის ადამიანები, უმეტესად დროი ყველა ძალიან კრეატიული არის რა, იმიტომ რომ ის გუნდი, რომელიც ჩემ გარშემო არის, ჩემი მეგობრები იქნებიან თუ ადამიანები, რომლებიც ამ საქმეს აკეთებენ, ნუ ისევ ვცდილობ რა შევარჩიო, რომ ყველას ჰქონდეს რაღაც თავისი აზრი და თუ ეკითხები ყველას რა მოგწონს, რა არ მოგწონს, რომ რაღაც ცოტა პროგრესის მომენტი უფრო შესამჩნევი იყოს. რა კლიპებშიც ახლა სტილისტი ცალკე მოგყავს და რა თქმა უნდა მეც ცალკე მეუბნები რა მინდა და იქ თუ რეჟისორს კიდე თავისი სიტყვა აქვს რა უნდა და რავი ეგრე ძალიან დიდი ის არის რა, ახლა ეგრე არ არის რომ რაღაც მარტო მე თუ რაღაც რა. ამ თავარი იდეის და რაღაც გზის მომენტს ვაძლევ ადამიანებს რომ ახლა რაღაც ძალიან რადიკალურად არ განსხვავდებოდეს რა ჩემი სტილისგან რა, იმიტომ რომ ცოტა ისეთი არის ბეწვის ხიდია ეგ რა. აი შეიძლება უცებ რაღაცა ისეთი შეიძლება მე მქონია ეგ მომენტი რა, აი ცოტა ისეთი რა გაცრია რაღაც რომ უყურებ და არ ხარ ხენ რა, აი საერთოდ არ ხარ. ასე დროს როგორ იქცევი? აი რაღაცას რო ჩაგაცდები და ხვდები რომ შენ ახალ სადარი და უკვე დარეალიზებული არი თუ დევს, ვერაფერს ვეღარ შევი, მაგრამ თუ არ მომწონს ყველა ვარიანტში უცვლი რა, თუ მაგ დრო და შანსი. ნათია, ბერლინში სწავლობ და კონკრეტულად რა მიმართულებით და როგორია იქ? იქ აური ცხოვრება, რეჟიმი, რუტინა? ბერლინში სწავლობ sound productions, music productions. მაგრამ რეალურად მე მიმეჩნია რომ რაც მე მჭირდება ის ვიცი ისეც და ვისწავლე, იმიტომ რომ მჭირდებოდა და ჩემითაც ვისწავლე და sound engineering-ზე რო დავდიოდი ისიც გამომადგა ის ცოტნაც ცალკე რა. მაგრამ რატომღაც მომინდა რომ აი music production-ი მე სწავლა პროფესიონალებიდან რა, ანუ ის კი არა რომ მე ჩემით მაგ რაღაც YouTube-ით და რაღაცებით ნასწავლი რა, აი რანაირ გზას გადის რეალურ timeline-ში რა ეგ პროცესი რა. ბევრი ფერი აქვს მუსიკას, როცა შენით ადიგერებ რაღაცას. აი როდესაც ვიღაცა გეუბნება რომ ეს არის სწორი და ეს არ არის სწორი, ხშირ შემთხვევაში სკოლებში ეგრე ხდება რა, რაც არ უნდა თავისუფალი სკოლა იყოს, ძალიან ბევრჯერ აწყდები ეგეთ დოგმებს და სტიგმებს, რომ აი ეს არის, ეს არ შეიძლება, ის არის, ეს არ შეიძლება, შესაბამისად შენი ტვინი ავტომატურად აკეთებს იმას, რომ აი ეს არ შეიძლება, ანუ ამას არ ვეხებით, იმას ვეხებით რა, და ამ დროს რასაც არ შეიძლება რომ შეეხო, იქ ყველაზე საინტერესო რაღაცები ხდება ხოლმე რა, ჩემი გამოცდილებით რა. რა რომ უსმინო აი რაღაც ცნობილი პროდიუსერების მასტერკლასებს ისეთ რაღაცებს აკეთებენ და ისეთ შეცდომებს უშვებენ თავის პროცესში რა, მუსიკის კეთების პროცესში, რომ რავი ეგ არის მთავარი რა, შენ თუ მოგწონს რომ ისე შეხერს, ისე უნდა დატოვო არასწორად რომ შეხერდეს რა, ეგ მე უკვე ცალკე ტიპები არსებობენ ვინც მაგას შეასწორებენ რა, და აი ესე არ შეიძლება რა, ჭიჭი ასე მეუნებოდნენ და აი მაგას რომ მეუნებიან მე აი არ მისწორდება რა, რომ რაღაც არ შეიძლება რა, სხვის თავისუფლებას თუ არ ეხები ყველაფერი შეიძლება და ნუ ეგ მომენტი ცოტა ის მქონდა რა, და დროებით შევაჩერე სწავლა ცოტა დავისმენო და მე გავაგრძელე. 13-14 წლის იყავი როცა პირველი სიმღერა დაწერე. მალევე მივხვდი რომ მთელი ცხოვრება ამის კეთება გინდა. ანუ ის მომენტი არ მქონია რომ ვაიმე მე ახლა სიმღერები უნდა წერო და რა კარგად გამომდის. უფრო ის დაწურთვა ქონდა რომ აი რაღაც ეს ემოციები და რაღაც ცოტა dark side რაღაცები რაც მქონდა, ის მიქცია comfort zone-ად. ცუდად რა ვარ, პირველი რაღაც ვიცი რა უნდა გავაკეთო. მივიდა და დავშე ჩემ ლეპტოპთან რა, ანუ ეგ ძალიან კარგად მეხმარება რა. და მგონია რომ უმეტესობა რა ჩემი ალბათ 90% ჩემი ტრეკების ეგრე არის გაკეთებული რა, აი ცოტა რაღაც რა გაწუხებს და მიდიხარ და გეხმარება ეგ რა. ანუ იმ ის და ტვირთვა უფრო ნაკლები აქვს ჩემ მუსიკას, რომ კარგ ხასიათზე დავდგენ რაღაც რა, უფრო რომ ცოტა დამეხმაროს რა, ეს აქ რა. რაღაც ეგრე მუშაობა. გარემოს მნიშვნელობა აქვს შენთვის? აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ისევ იმ ბერლინში რომ მეკითხებოდი, აი სიცივემ და რაღაც იმ აურამ და აი ძალიან ნაცრისფერმა გარემო ზამთარში რაც მჭირდა ეგ, აი ვერაფერი ვერ გავაკეთე. პირველად მქონდა ის პერიოდი, რომ 3 თუ 4 თვე არაფერი არ გამეკეთებია. მიუხედავად იმისა, რომ მზეზე ალერგია მაქვს, მზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ანათებდეს კვირაში 3 დღე მინიმუმ. არ ვიცი, აი ეგრე მგონია. ცუდია მინდი რომ არის, ცოტა მე ცუდად ვარ რა. როგორ ფიქრობ, დღესაც ისეთი ფასეული მუსიკა იქნება, როგორც წარსულში? რა თქმა უნდა, ეგ მომენტი ხო არის, რომ ყოველთვის იმ მომენტში რაღაც ეჭვი არის, რომ ეს მუსიკა ეხა პროგრესისკენ მიდის. არ დიშეზე რაღაც ასპექტში მიდიოდეს დღეს რეგრესისკენ, მაგრამ უბრალოდ იმდენი მუსიკა იქნება, რომ შანსი არ არის, რომ ყველაფერი პროგრესისკენ. ნუ პროგრესი ისეთი საკითხი არის, რა ვიღაცას ეს მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს რა. მაგრამ არის რაღაცები, რაზეც ყოველთან ხდება, რომ თქვა არ მოусმენდა, არის რაღაცები, რაზეც ყოველთან ხდება, რომ მოусმენდა და იმერა დიდი არის. არჩევანი რა აღარ ღირს უკვე იმაზე ლაპარაკი რომ
Why me seni abuchaben musikas tu eseni ekha ragata kai sakme saketeben. Qela aketebs, rasats unda imas. Sad zarmogirgania sheni tavi tunda 20 tsilis shemdeg. Sad ginda ro iqo da rasaketebda. Tu gi fikriya amaz? Anu ai miuxti ro long term araperi arunda zarmovidgino. Ana long term 20 tsilis mere sheileva ro zarmovidgino, mara ოცი წლის მე ისე გამისწორდება და აი სადღაც ქალთა გუნდში რო ვიყო და ვღერო. აი რაღაცა ეგრე რა. ოღონდ მართლა სუმინდოდა ეგ რა. მაგრამ აი რაღაც გორის ანსამბლს რო უყურებ. ხო იცი რომ იცი რომ აი ერთმანეთის გარეშე რო არ შეუძლიათ რა. რაღაც ეგეთი რაღაცები ამბოლოდ დროს ძალიან მისწორდება რა. და აი მგონია რომ რაღაც მე შეიძლება ეგ გავაკეთო რა ვიღაცებთან ერთად და ისე აი არ ვიცი. რაღაც გეგმები მქონდა რომ აი იქ წავალ ვიცხოვრებ, აქ წავალ ვიცხოვრებ და ხვდები რომ აქ ყველაზე მეტად მისწორდება. ფილიში ისე მიყვარს აქ პლეხანოზე ყოფნა რომ რაღაც არც მინდა 20 წელს მე მეკრი რა სად ვიქნები ძალიან საინტერესოა შენი მოსმენა ესე იგი მგონი შენი საუნდჩეკი დაიწყება კიდე ცოტა ხანი შეგიშლით ხელს და მოდი ისე ჩავწეროთ ბლიც კითხვები ნათია, რომელ ინსტრუმენტზე გინდა რომ უკრავდე ყველაზე მაგრად? გიტარაზე. ყველაზე მაგარი მუსიკოსი ქალი? PJ Harvey. აჰა. მარა ბიორკსაც ვიტყოდი. კარგი. ერთნაირად ძლიერები არიან. ვისთან ერთად იმღერებდი დუეტში დიდი სიამოვნებით? ქალი თუ კაცი? მგონი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. Blood Orange-თან. თანამედროვე ქართველი მუსიკოსები, ვისაც უსმენ და მოგწონს. შეგიძლია რამოდენიმე ჩამოთვალო? ვისაც უსმენ და მომწონს? ძალიან მომწონს კაიაკატა. ძალიან მომწონს ერეკლე დეისაძე. ეხა ახლები წამოვიდნენ კიდე, აი მე და ვიღაცები და ის ძალიან საყვალები არიან და ძალიან კაი რაღაცებს აკეთებენ. კიდე კორძი მიყვარს და დრო, რა ვიცი, ძალიან მიყვარს. საყვარელი წიგნი და ფილმიც. წიგნი ძალიან დიდი ხანი იყო ბოკაჩოს დეკამერონი და ეხაც მიყვარს, იმიტომ რომ აი რეკლამასავით არის რა, აი ბევრი სტორი არის და ძალიან მიყვარს. ხო და აი არასაყვარელ წიგნებს უფრო ჩამოვაგეცვლი და საყვარელი ფილმი, იცი როგორ არის, მე რო ვუყურებ ფილმებს რა, ის attention span-ი მაქვს ძალიან ცუდი რა. ანუ მაგიტა უფრო მიყვარს წიგნების კითხვა ვიდრე ფილმების მოყურება, ანუ ეგრე არის რატომღაც და სულ მიყვარს ესეთი ფილმების ნახვა, რომელიც აი ძალიან მაწუხებს რა, აი ხო იცი რაღაც აი მიდსომერისნაირი რაღაც ფილმები რა, აი ცოტა რო სტრესავს და ამიტომ მიყვარს ცოტა ჰორორები და რაღაცეები რა. როცა რაღაც არ გამოგდეს, ვისადანაშაულებ შენ თავს თო, აი რაღაცა გარემოებებს აი ეს არის. გარემოებებს ვადანაშაულებ აუცილებლად, მაგრამ როდესაც ვიძინებ ძილის ძილ ვიცი შევახაფენ ჩემი ბრალი იყო, აი სუ ეგრე არის, აი ვითომ ის ვიღაცამ რაღაც დროულად არ მოიტანა, ვითომ იქ რაღაც გაფუჭდა, მაგრამ არა, აი მოდი ვახიაროთ რა შენ შეგეძლო ყველაფერი გაეკონტროლებინა რა. დაგეგმილია შენი ცხოვრება თუ უფრო სპონტანური? სპონტანური. დაგეგმილი მინდა რომ იყოს, მაგრამ არ გამოდის ეგრე. რაღაც და ანუ არ მიყვარს დაგეგმა, იმიტომ რომ რაღაცას რო გეგმავ, ისეთი არ გამოდის, აი რაღაც სხვანაირი ფერი მაინც ხო აქვს რა იმ დაგეგმილ იმას და რაღაც სულ რაღაც მოლოდინი მაქვს და ის არ გამოდის და მირჩევნია რომ სპონტანური იყოს რა. როცა რაღაც ძალიან გიხარია, პირველი ვისურეკა, ვინ გინდა რომ გაიგოს პირველმა? გაჩნია რა, ნიუსი არის რა, ეხა დედაჩემს ვურეკა უმეტესად. თუ რაღაცა ისეთი ამბავი არის, რომ დედაჩემმა შეიძლება არ იცოდეს background story და რაღაც დიდი ის არის, ვეჭველი ჩემ მეგობრებს ვურეკავ. სამი რამ რაც გჭირდება ბედნიერებისთვის. კარგი ამინდი, ადეკვატურად კარგი ამინდი, არ მოვითხოვ რაღაც იმას. სტუდია რომ მქონდეს, იმაზე უკეთესიც შეიძლება რაც მაქვს. და რავი, ალბათ წვდომა რომ მქონდეს ჩემ ხალხთან რა, ჩემ საყვარელ ხალხთან და რაღაც ელემენტარული წვდომა ეხა, არ ვიზახე 24 საათი ერთად ვიყოთ რა, მაგრამ იყოს რა. მასწავლე რამე 5 წუთში. შეგიძლია? შეიძლება შემოვიდე. მოდი. ესე ირჩევ ტრეკს. ხო. ამას აჭერ. და მე ამას აჭერ. დაჭერა? დაჭერა. და ხა ამას დაჭერ. დრას. პლე. It's ლიფონის პონსე. დავიმშვიდობოთ ჩემს მაყურებელს. ნათია, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მაგარი გოგო ხარ და ზუსტად ვიცი რომ ეს არის დასაწყისი და უდიდესი წარმატება გელოდება, გამორჩეული გოგო ხარ. დიდი მადლობა.